ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნომერ 38-ე საარჩევნო უბანთან. აქ არის დარღვევა, უკვე 16 წუთი არის, ცხრის და უბანი ჯერ არ გახსნილა. თქვენ შეგიძლიათ ეს კადრები დააფიქსიროთ. ეს არის ბაგაბაგი ფესოების ტერიტორია, ბეჟანიშვილის 6 ნომერი. მოკაცრავად, რატომ არ გახსნა ხომ არიცით უბანი? რატომ არ გახსნილა უბანი ხომ არიცით? არ მოსულა თანამშრომლებიო, იმიტომ არ გახსნილა. არ მოსულა ჯერ თანამშრომლებიო. მიღმა. დაგვიანებით გაიხსნა ქალბატონო. 20 წუთი. ჯერ არ გახსნილა ხო? არ გახსნილა ბატონო ჯერ, არ გახსნილა. აცხრის ნახევარი ხდება, არ გახსნილა. რატომ შეხარდა? თავფურცელი შევავსეთ, თავფურცელი. მივედი, მოაწერე უხელიო, მოძებნე ჩემი თავი, მისამართის გარეშე ვარ, მოძებნე ჩემი თავი, მივედი იმასკენი, რა ქვია, ჩაულებრივად როგორც მოსაწერი ესე მოვაწერე, მე აქეთ მომბძანდიო, იქით მივედი, აქ ჩადები და თუ ცარიელი ხმა ჩამაგდები, ეზერნაირად იყვნენ, რა ვიცი. ანუ არ აგიხსნეს? ვერ გავიგე ხო, რა არა. და საბოლოოდ რა მოხდა ქალბატონო? არაფერი, დაიგარგა ალბათ ხმა, რა ვიცი, შემოხაზული არცეთი არ არის. ვეჩხუბე ახლა, ჩხუბობდი იქა და წამოვიდი გაბრაზებული მარტო. არაფერი რაცი, არაფერი ეშველებაო. მე მონდომებულად მოვედი სახლიდან დილაზე ადრე, რომ მე სამშობლოზე მივდივარ და მოვედი, რომ მიმეცა ხმა, რომ მოვედი, მოვაწერე ჩოვლებრივა, მოვაწერე. ახლა აქეთ მოდიო, მივედი იქით. გადაკეცო, გადავკეცე, ჩადევი იმაში, ჩავდე, ჩააგდეკო, ჩავაგდე და იქით კი არავის იმას უქნია, რომ ანუ ისეო, ანასეო ხო ყურადღებით უნდა იყოს, ვინც მუშაობს და ვინც რამეს აკეთებს იმის ფაზონ. კი. კითხვები დაუსვით და შეგნებულად არ გიპასუხეს და დაგაბნიეს, რომ ხო, ვერ გევიგე რა გავაკეთე, თვითონაც არ ვიცი, ამხელა ქალმა შემთხვევა, ახლა ამ ბავშვს რა შევეკითხო მეთქი და რაღაცნაირად მე ვთქვი რა, არ შემოხაზო მეთქი? ანუ 98 უბანზე მოხდა ეს? კი. უბანი რომელსაც გაიხსნა? რომელსაც გაიხსნა? ეს ხრის 15 წუთი რა, ხრის დააგვიანე. კი, აგერ არია წარმოადგენელი ხო ეგეთო. და რამე რა თქოს რა მიზეზი? არაფერი, ნუ გაიხსნა ჩვეულებრივად შევიდა და ხალხი ხრის 15 წუთი გაიხსნა. არ გახსნილა 15 წუთის დაგვიანებით. არა გენაცვალე. პირველი ამომრჩეველი შეუშვით 8 საათზე და ნუ იქ რაღაცა ალბათ მოხდა, რა ვიცი მე რაღაცა. შევძანით ჩიგნიდან. არაფერი შეგეხება, პატარა ოთახია პატარა. ამომრჩეველი ლაპარაკობდა. და პრობლემა ანუ არ იყო სიაში? შედის. გვერდით არის კიდევ ამომრჩეველთან. ვიცი გოლით იქაც უფრო სიმშვიდია და ანუ ნომრის მიხედვით რა პრობლემებია? აი 1000 ნომერი რაღაც უთხრეს რომ ის აქ არის? არა. Ну, საღამოთი მოდით. შეზღუდული ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია ჯანმრთელობის პრობლემა, ხმა უნდა გააკეთონ თავის სახლში. არ მაგებინებდნენ წილის ორი წარმომადგენელი ხო ხართ და არც ერთს არ გინდოდა თქვენ? ჩვენ უფლება გქონდა რომ არ მიგვეღო მონაწილე? ბატონო, ფურცლები და არიგე? არაფერ ფურცლები არ დამირიგე. და ფურცელი გაქვს ბატონო? ამოიღე იმი და და ფურცლები გაქვს? ხო, შეია გაქვს შეულები ნახოთ. არაფერი არ შეიძლება. ძალიან გაინტერესებს, ნაციონალი ვარ და ის ფურცელი მაქვს, რომ მე ჩემი ჯგუფი მყავს და ჩემი ხალხი მყავს. ხო, არაფერი. მე არაფერი პრობლემა არ არის, ვარ ნაციონალი და დავრჩები ბოლომდე. თუ პრობლემა არ არის, რა ფურცლებია რომ ნახოთ, შეიძლება? ჩეულებრივი ფურცელია, ვინც ჩემი პირადი მომხრია. აი ის მოვისეთ. მოლენ თუ არა თქვენი პეთალში ვეჭი? მე არ ვიყვი, ალბატონო, ვისაც უნდა ნაციონალი იყოს, ის არის, ვინცაც არა, არა. ხო და თქვენ რატო გაქვთ ესეები, ალბატონო? დამალე. თქვენ რატო გაქვთ ესეები? პრობლემა გაქვს რამე ჩემთან? არა, უბრალოდ გეკითხებით, რომ მაინტერესებს საარჩევნო პროცესი როგორ მიმდინარეობს, რატომ გაქვს თქვენ ისეები, რომლებიც თქვენ ისეები არ არის? თქვენ წეღან ახსენეთ, რომ ისეები? კი ბატონო, მაგრამ ჩეულებრივი ფურცელია. ჩემი ოჯახის წევრების გაწყობ სხვა რამე გაინტერესებს? ჩემი ოჯახის წევრების ფურცელია. მოვიდა საარჩევნო ბიულეტინები და ის ფურცლებია. კარგი, მადლობთ. არაფერს. ну მეცხრე ოლქის 31 უბანი გაიხსნა 40 წუთის დაგვიანებით და ანუ 8 საათამდე ჩასატარებელი პროცედურების დროს კომისიის ბეჭედი ის იყო ნახმარი გამოყენებული.
აი შემოწმებას, ანუ ხო უნდა გახსნა ეს ბეჭედი ლუკიდან და ვარტყმევინეთ სერიალ ფურცელზე და აი ეს სილურჯე ქონდა და ეს უკვე ნიმუშები ან ნაჭდევების და აი ესე იგი ეს იყო როდესაც დალუქული ბეჭედი. დალუქული ბეჭედი, ანუ პროცედურა ესეთი, პირველი რასაც იხსნება, ესე ჟურნალი იხსნება, მერე ბეჭედი იხსნება და ბეჭედი რო გავახსნევინეთ, აი ეს ბეჭედმა ესეთი ის მისცა და ეს კიდე უკვე შემდგომი ჩვენი ბეჭედი. წარმოადგენელი ვარ და საჩვენი დაწერილია. გასაგებია. და აი ამ არის ლაპარაკი იმაზე რო გავხდეს ეს უბანი. ყოველ შემთხვევაში დაგვიანებით გაიხსნა და მიდის ეს პროცედურა. აჰა, განაცხადეთ, ადმე უკვე საჩვენი დაწერილი. და ყველაფერი კი. ხომ არ შეგიმჩნევით იმ ქალბატონის მიერ დარიგებული ფურცლები? დარიგებული ფურცლები არის, სავარაუდოდ აი ეს ციფრებია, რაღაც ზარდია რა, ანუ 117-დან ზევით, რასაც მოუკარი თვალი ეს არის და არიგებენ ფურცლებს. ნუ ვაკურდები სადმე რამე ისეთი ფურცელი, ნუ პატარა ესეთი მოჭრილი ფურცლებია. კი ბატონო, დიდი მადლობა. კიდევ დილით იყო ესე 800-ის კე. ზამით პოლიციის ფორმაში ჩაცმული ადამიანი, რომელსაც უთხარი, რომ ნუ პოლიციის ფორმაში არ შეიძლება. ის ხო და სახელი და გვარის გადამოწმება მინდა მარტო, რა არც იმ სიაში ვარ, არ მეთქვი თქვენი დახურული უბანია. ხო და არა, მე დახურულ უბანზე არ იმშვებიო რა. სპეციალური უბნები რო არის და ნუ სახელი და გვარის გადამოწმების მერე რო არ აღმოჩნდა სიაში დატოვა უბანი.